თელავის ბაგა-ბაღებში ბავშვების რეგისტრაცია გრძელდება, რისთვისაც მშობელმა ბავშვის დაბადების მოწმობა უნდა წარადგინოს. ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი აღსაზრდელების მიღებასთან დაკავშირებით წარმოქმნილ პრობლემებზე საუბრობს ნათია ქარჩაიძის განცხადებით. ამ ეტაპზე ბაღების ნაწილში ბავშვების კონტიგენტი უკვე შევსებულია, თუმცა მშობელთა ნაწილი ამასთან დაკავშირებით პრეტენზიებს გამოთქვამს. ქარჩაიძის განმარტებით აღსაზრდელების რეგისტრაცია აღნიშნულ სამსახურში მის მოსვლამდე ძველი მეთოდით სექტემბერში ხდებოდა, რაც მისივე თქმით მიუღებელია. გაერთიანების ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ ბავშვების ბაგა-ბაღებში რეგისტრაცია არა სექტემბერში, არამედ ივლისში უნდა ხდებოდეს. ნათია ქარჩაიძე აღნიშნული პრაქტიკის დანერგვას უკვე მომავალი წლიდან გეგმავს. მე რომ ეხლა ვთქვა იმ ბავშვებზე უარი, რომლებიც დაახლოებით იანვარში უკვე შეთანხმებულები და ასე ვთქვათ დარეგისტრირებულები არიან კონკრეტულ ბაღებში, ეს გამოიწვევს საშინელ ქაოს. მეორეს მხრივ, ვისაც ახსენდება, რომ ივლისში ან აგვისტოში დაარეგისტრიროს ბავშვი, ნაწილი ბავშვებისა გარეთ რჩებიან, რაზეც ასევე ვირიდებ პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ კიდევ ამბობ, მე ეხლა რომ იყოს სექტემბერი, სექტემბრის თვე რომ იყოს, მე აბსოლუტურად ყველა ბაღს გავაფრთხილებდი, რომ არავითარ შემთხვევაში არ მომხდარიყო არავის რეგისტრაცია წინასწარი პირველ ივლისამდე.